საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კონტროლის პალატას მიმართავს შეისწავლოს ნაციონალური მოძრაობის მოქმედებები. კერძოდ, საუბარი ეხება ნაციონალური მოძრაობის ლიდერების, რომლებიც შეთავსებით თუ შეიძლება ასე ვთქვათ, სახელმწიფო მოღვაწეები, მინისტრები, ქალაქის მერები, დეპუტატები არიან, სწორედ მათ შეხვედრებს პედაგოგებთან და ექიმებთან. ლელა ტალიური, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელია მატრისაში, საგამომშვიდობის ელელა. ერთი კითხვა მაქვს. საუბარი არის თქვენი განცხადება მიჭირავს ხელში 28 მაისს ტელეკომპანია მაესტროს საინფორმაციო გამოშვებაში გასული სიუჟეტიდან მიღებულ ინფორმაციაზე. ეს ყველაფერი ძალიან დიდი ხნით ადრე დაიწყო. რატომ ახლა, რატომ 28 მაისის და არა რატომ 7 მაისის მაგალითად, როდესაც პედაგოგებს ხვდებოდნენ ვარკეთილში, აღარ მახსოვს რესტორნის სახელი, რაღაცით სახელი ტრიუმფი, რაღაც ესეთი იყო დაახლოებით. ეს დიდი ხანია გრძელდება. ჩვენ ხოლმე ახლა მე ჩვენ აღნიშნულ შეხვედრებთან დაკავშირებით ასევე ვაკეთებდით განცხადებებს, იგივე მედიის საშუალებებთან დაკავშირებით, როდესაც კონკრეტულად ხდებოდა ჩვენგან კომენტარის აღება, რამდენად შეესაბამებოდა სამართლებრივ ნორმებს და კანონის მოთხოვნებს ეს შეხვედრები და ჩვენ ყოველთვის ვაფიქსირებდით იმ პრობლემებს, რომელსაც აღხედავდით, მათ შორის GNS სტუდია, GNS კონდა ჟურნალისტური გამოძიება ამ შეხვედრებთან დაკავშირებით. აქ ჩვენ ძირითადად გამოყოფდით ისეთ პრობლემას, როგორიც არის ასეთი შეხვედრების დახურული ხასიათი, რაც აღნიშნულ განცხადებაშიც მოყვანილი გვაქვს და საუბარია იმაზე, რომ ძალიან ძნელია, როდესაც სააგიტაციო შეხვედრა ტარდება დახურულ სივრცეში და სადაც მედია საშუალებებს არ აქვთ დასწრების საშუალება, გავიგოთ თუნდაც იმ დაპირებების თუ სააგიტაციო მოწოდებების შინაარსი მათი კანონთან შესაბამისობა და მეორე მხრივ მედიას, რომელსაც აქვს სურვილი, რომ დაესწროს ასეთი ტიპის შეხვედრებს, ზოგადად ეშლება ხელი და არ ეძლევა საშუალება, რომ გააშუქოს ასეთი მომენტები. არა, მე არ გულისხმობ, თქვენ ამაზე არ რეაგირებდით. მე ეხა განცხადების დრო ეხლა დადგა. ანუ აქ არის სხვა საკითხებიც, მე გამოყოფდი გარდა იმისა, რომ თქვა, ჩვენ ხედავთ პირველი იმას, რომ დახურული ასეთი შეხვედრები, მეორე იმას, რომ ხდება რესურსების აღრევა, რასაც კოპენჰაგენის დოკუმენტი სასახად მოუწოდებს სახელმწიფოებს, რომ გაყონ სახელმწიფო რესურსები და პოლიტიკური პარტიის რესურსები და სხვა პრობლემას, რომელსაც ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ და ეს ამას ადასტურებენ ის ადამიანები, რომლებიც ან მიდიან შეხვედრაზე, როგორც სიუჟეტიდან ირკვევა, ან გამოდიან ამ შეხვედრიდან. ეს არის ის, რასაც ისინი ამბობენ, რომ ამ შეხვედრებზე რესტორნებში მათ სასახად უმასპინძლდებიან და სპეციალურად ალაფურშეტისთვის მაგიდები არის მოწყობილი და ხდება საკუთარი შეთავაზება. ამ მომრჩეველთა მოსყიდვა ქართული კანონმდებლობით, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ. ცდელობა მოსყიდვის თავზე ფორმულირება. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვამბობთ შემდეგს, რომ საქართველოს კანონმდებლობა მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების სახებს პარტიას უკრძალავს, როგორც პირდაპირ ასევე არაპირდაპირ ამ მომრჩევლისათვის სასყიდლოდ საქონლის მიწოდებას, მომსახურების გაწევას, გადაცემას, დაპირებას და ასე შემდეგ. შესაბამისად, უკვე მოქმედი კანონმდებლობით თუ ეს არის 100 ლარის ფარგლებში ასეთი უსასყიდლოდ გაწეული მომსახურება და საქონელი, უკვე მოქმედი კანონმდებლობით და იმ ცვლილებებით, რომელიც საქართველოს პარლამენტმა 8 მაისს მიიღო, ეს არის კომპეტენცია საქართველოს კონტროლის პალატის, რათა მან შეისწავლოს ფაქტი და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა უქმის შეადგინოს, რომელსაც შემდეგ სასამართლოს გადააგზავნის და იმ შემთხვევაში, როდესაც ეს სდება 100 ლარს, უკვე არის გამოძიების კომპეტენცია. ამავე დროს მნიშვნელოვანია, რომ შესაბამისად იყოს კონკრეტულ შემთხვევაში ამომრჩევლის მოსყიდვის ნიშნები, იმიტომ რომ ვიცით, რომ ამომრჩევლის მოსყიდვა უკვე სისხლის სამართლის, ასე ვთქვათ, კანონმდებლობით დასჯად იქმედება და ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ შესაძლოა ასეთ შემთხვევაში, როდესაც ადამიანები აცხადებენ, რომ სთავაზობენ საკვებს, გარდა იმისა, რომ პარტიას დარღვეული აქვს ის, რაც მან არ უნდა დაარღვიოს, ეს არის მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის 25 სექუნდა მუხლის მოთხოვნები. ასეთ შემთხვევაში შესაძლოა ასევე ადგილი ქონდეს დანაშაულის ნიშნებსაც, რაც ამურჩევლის მოსყიდვის მუხლით შესაბამისად დასჯად ქმედებას. თავი დავანებოთ ამურჩევლის მოსყიდვას. როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი, დედაქალაქის მერი, დეპუტატები, ვიცესპიკერი, სპიკერი, პარლამენტის წევრები, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, აი ეს მასობრივ შეხვედრებს აწყობენ, რომლებიც დახურულია. დიახ. რომლებიც პრესა არ ესწრება და დამსწრეები არიან შერჩეული რაღაც პროფესიული ნიშნით, როგორც წესი, ხო? ანუ აქ არ არის საუბარი, რომ თქვათ, იყოს თუნდაც პარტიულ აქტივთან შეხვედრა, რაც ნუ გასაგებია და შეიძლება არ უნდოდეს ახლა იმ პარტიის წარმომადგენელს მე დამასწროს თავის შეხვედრას. მაგრამ აქ არის საუბარი, რომ რაღაც სამიზნე ჯგუფებია, ხო? პედაგოგები, ექიმები. ანუ საუბარი არის ადამიანებზე, რომლებიც ძირითადად ბიუჯეტიდან ფინანსდებიან თან ამასთან ერთად. ეს არის თუ არა თავისთავად დარღვევა?
და თუ არის რა ტიპის დარგი? მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, უშუალოდ წინასაარჩევნო კამპანია ამ პერიოდისათვის დაწყებული არ არის. საქართველოს მოქმედი კანონმდებლობით წინასაარჩევნო კამპანია იწყება მას შემდეგ, რაც ოფიციალურად საქართველოს პრეზიდენტის მიერ დაინიშნება არჩევნების დღე. მთელი რიგი რეგულაციები, რომლის დროსაც თქვათ დასჯადი ხდება, აკრძალულია თანამდებობის პირების მონაწილეობა, თუ ისინი უშუალოდ სამსახურებრივ ფუნქციებს ასრულებენ, მაშინ საჯარო მოხელეების მონაწილეობა აგიტაციაში. ეს ხდება არჩევნების გამოცხადების შემდეგ, როდესაც ცესკოა მაგალითად უფლებამოსილი რომ სამართალდამღოვის ოქმი შეადგინოს, რაც შეეხება ისეთ პერიოდს, როდესაც ჩვენ არ გვაქვს წინასაარჩევნო კამპანია. მოქმედი კანონმდებლობით ასეთი ჩანაწერები, რომ თქვათ აკრძალული ჰქონდეს იგივე თქვათ მინისტრს ამ შემთხვევაში, რომელიც მთავრობის წევრია და თავისი არსით პოლიტიკური თანამდებობის პირია, ასეთი აკრძალვები ჩვენთან ამ კანონმდებლობით არ არის. თუმცა არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, მე ვახსენე, ეს არის კოპენჰაგენის დოკუმენტი 1990 წლის, რომელიც ასე თქვათ საქართველოსთვისაც სავალდებულოა. ჩვენ ვართ მიერთებული და შესაბამისად ეს დოკუმენტი ამბობს ორ რაღაცას. პირველს ამბობს იმას, რომ შესაბამისად სახელმწიფოება უნდა უზრუნველყონ თანაბარი პირობები პოლიტიკური პარტიებისათვის და მეორე პირობა ეს არის, რომ უნდა იყოს მკვეთრი ზღვარი, უნდა არსებობდეს სახელმწიფო რესურსების გამოყენება შორის და პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პარტიული საქმიანობა შორის. რაც ჩვენ შემთხვევაში, როგორც ვთქვათ, ამ პერიოდში, ასევე წინა არჩევნებზე, რასაც არაერთი ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაცია აღნიშნავდა თავის ანგარიშებში, ეს არის ის, რომ ეს ზღვარი ჩვენ შემთხვევაში არის მკვეთრად მოშლილი და შესაბამისად ეს პრინციპი, ამოსავალი პრინციპი, რომ გამიჯნული არ არის რესურსები, ანუ ადამიანები, როდესაც შეხვედრაზე მიდიან, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სიუჟეტში, რომ ისინი აცხადებენ ასე. ისინი არ მიდიან ნაციონალური მოძრაობის მერის ეგიდით ორგანიზებულ შეხვედრებზე მიდიან მინისტრთან შესაბამისად. და რეალურად კი, მართალია. შემდეგ გამოსვლის მერე ამ მომენტს საუბრობდით ნაციონალურ, ანუ არეული არის ფაქტია, ჩანს, ანუ ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ჩვენი დამოკიდებულება არის ასეთი სამ პრობლემას ხედავთ. პირველი ის რესურსების აღრევა, მეორე ის, რომ დახურული შეხვედრები და ჩვენ მიგვაჩნია, რომ არჩევნების მთავარი პრინციპი უნდა იყოს სწორედ გამჭვირვალობა, ღიაობა, ანუ კანდიდატების მართალია არ არიან ახლა ეს კანდიდატები და სუბიექტები, ჯერ იმიტომ რეგისტრირებულები არ არიან, თუმცა პოლიტიკური გაერთიანებები არიან და შესაბამისად თავიანთ სამომავლო პროგრამების წარდგენას მეტნაკლებად მაგალითად ისაუბრეს მედიცინის სფეროზე და იმ რეფორმებზე, რომელიც მედიცინის სფეროზე კი, ამ შემთხვევაში ესე გამოვიდა და მესამე პრობლემას ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ეს არის გარკვეულწილად საკვები შეთავაზება, რასაც ქალაქის მერი მაგალითად განმარტავს, რომ თუ პარტია გასწევს თავისი ხარჯებით აი ამ ხარჯს და ლეგალური ხარჯია, ანუ კანონშესაბამისია, ის ამაში პრობლემას ვერ ხედავს, თუმცა ჩვენ აქ ვერ დავეთანხმებით ქალაქის მერს და ვამბობთ იმას, რომ ეს ხარჯები არ განიხილება კანონიერ ხარჯად, იმიტომ რომ მოქმედი კანონმდებლობა არის შეცვლილი და ჩანაწერი, რომელიც დღეს კანონში გვაქვს, მანამდე არ იყო. თუმცა ეს ჩანაწერი პარტიას უკრძალავს უსასყიდლოდ მომსახურების საკვების საქონლის მიწოდებას, გაცემას, შეთავაზებას ამ მრჩევლისას. და რისი იმედი გაქვთ ამ მიმართვის შემდეგ, რომ კონტრასტიზოს კონტროლის ბალანსი, თუ ეს როგორც ვთქვა, წეგან შალვასოველობა რეგულად, ეს არის აუცილებელი საფეხური, რომ შემდეგ სხვაგან გადაიტანოს. Ну, такой მიმართვა თუ საჩუ არის? ჩვენ ამ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ კონტროლის პალატა, მიმართავთ კონტროლის პალატას, ასევე მიმართავთ უწყებათა შორის კომისიას, ამ შემთხვევაში ამ ფაქტით დაინტერესდეს. კონტროლის პალატას კომპეტენციის ფარგლებში, ვინაიდან ის მონიტორინგს ახორციელებს პარტიების დაფინანსების გამჭვირვალობას და დაფინანსებასთან დაკავშირებით და ვფიქრობთ, რომ გარკვეულად მისი შესწავლა უნდა განახორციელოს ამ ფაქტის და რეაგირება კომპეტენციის ფარგლებში უნდა მოახდინოს. და გონიათ, რომ ის მოხდება თუ არ გონიათ? ჩვენ იმას ვიტოვებთ, რომ ის კანონ მინიჭებულ უფლებამოსილებას გამოიყენებს და ფაქტებს შეისწავლის. ძალიან დიდი მადლობა. თუ შეისწავლის და რამის გადმოგიგზავნით, იმედია გნახავთ და ჩვენს მოვისმენთ რა დაადგინა კონტროლის პალატამ. ლელა ტალიური, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი.